რა აქვს სათქმელი თქვენთვის, თქვენს ჩაფიქრებულ ადამიანს? მოდი ეს საჯარო გაშლა შევწეროთ. რა აქვს სათქმელი თქვენთვის, თქვენს ჩაფიქრებულ ადამიანს? თქვენთვის სათქმელი აქვს ის, რომ ძალიან სტაბილურად მოსვლა უნდა, მაგრამ უნდა რომ ყოველგვარი პასუხისმგებლობის გარეშე თავისუფლად იყოს თქვენთან, არანაირი ფინანსური დახმარებით, არანაირი ფინანსური კეთილდღეობის დახმარებით, არანაირი რაღაცა ზედმეტი თქვენ ცხოვრებაში ჩარევით და რაღაცა ვთქვათ რემონტს აკეთებთ და რემონტის საქმეები მოგაგვარებინოთ, რაღაცა საქმე გაქვთ და გადაადგილებაში დაგეხმაროთ ან მოგაკითხოთ სადაც ხართ. არა, აი თითქოს რაღაცნაირად უნდა რომ ყოველგვარი პასუხისმგებლობის გარეშე იყოს ურთიერთობაში, მაგრამ ამავდროულად უნდა რომ რაღაცნაირად ჩართული იყოს ყველაფერში, მაგრამ თვითონ არ იყოს ამ ყველაფერში რაღაცა წილი არ მიიღოს, არ დახარჯოს, არ დაიხარჯოს, რაღაც ზედმეტი ემოცია, არ აი ვალდებულება და პასუხისმგებლობა არ დააწვეს ადამიანს. ეს უფრო სურს, ვიდრე ის კონკრეტული მონაცემები, ვიდრე რაღაცა საერთოდ არაფერი არ მოიტანოს და უბრალოდ თავისუფლებით იყოს. ანუ არა, უნდა რომ თავისუფლებაში იყოს, არაფერი არ მოთხოვოს და ზედმეტი რაღაცა პასუხისმგებლობები არ დაიკისროს ურთიერთობაში. მადლობა ყურადღებისთვის. ხო, და სათქმელიც ის არის მისი, რომ ემოციურად, აი არ დაავალდებულოთ და უბრალოდ ეს სიყვარულიც არ მოთხოვოთ, გრძნობა არ მოთხოვოთ და უბრალოდ იყოს თქვენთან. ანუ უქრის ცოტა.